შეგვიძლია გიოდავით ხო თისმის ყველაფერი. გამარჯობათ, მოგესალმებით პატრიცემულო ტერემახულებო, ეთერშია გადაცემა თავისუფალი სივრცე, მე კახატოვლიაშვილი ვარ. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს როიტყვიან ციკლს გადაცემებისა და წარმოგიდგენთ არასამთავრობო სექტორს, რომელიც ჩვენს რეგიონში მოღვაწეობს და დღევანდელ დღეს მინდა წარმოგიდგინოთ საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი, რომელიც ერთ-ერთი აქტიური არასამთავრობო ორგანიზაციაა, რომელიც ჩვენს ქალაქში და მთლიანად ჩვენს რეგიონში მოღვაწეობს. მის სახელს უკავშირდება უამრავი განხორციელებული პროექტი, ჰუმანიტარული პროექტი, რომელიც დევნილების თუ კონფლიქტის პირა სოფლებში მაცხოვრებელ მოსახლეობის დახმარებისკენ იყო მიმართული და ეს ორგანიზაცია დღესაც მუშაობს აქტიურად ჩვენს რეგიონში, მას უამრავი პროექტი გააჩნია და ზუსტად აი ამ პროექტებზე სასაუბროთ. ჩვენი დღევანდელი სტუმარია საქველმოქმედო ფონდ აფხაზეთის წარმომადგენელი ციალა დარახველიც. მოგესალმებით ციალა, დიდი მადლობა ჩვენ სტუდიაში მობრძანებისთვის. სანამ საუბარს დავიწყობდე, მე მინდა ერთ-ერთ პროექტთან დაკავშირებით, რომელსაც ერქვა ახალგაზრდების ჩართულობა და განვითარება, რომელიც ეხებოდა კონფლიქტის პირა სოფლებში ახალგაზრდების ცხოვრებას. ამასთან დაკავშირებით პატარა ვიდეო შემოგთავაზოთ, ვიდეო რგოლი და შემდგომ გამოვარჯოთ ჩვენი საუბარი იმ საქმეებზე და იმ პროექტებზე, რომელიც ფონდ აფხაზეთს აქვს განხორციელებული ჩვენს რეგიონში. პროექტმა ჩემს ცხოვრებაში ბევრი სასიკეთო სიახლე შემოიტანა. გამიზარდა ინტერესი სხვადასხვა საგნების მიმართ და შევიწიდე ახალი უნარები. ამ პროექტმა მომცა შანსი, რომ აქტიურად ვიყო ჩართული სამოქალაქო პროცესებში. ჩემი ცოდნის დონე ბევრად ამაღლდა, გავხდი უფრო აქტიური და კომუნიკაბელური. მე დავისახე უახლოესი მიზანი და ვიცი ახლა უკვე როგორ უნდა ვიმოქმედო. საქველმოქმედო ჰუმანიტარულმა ცენტრმა აფხაზეთმა გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური ხელშეწყობით შიდა ქართლის რეგიონში განახორციელა პროექტი ახალგაზრდების ჩართულობა და განვითარება. პროექტი 2013 წლის მაისში დაიწყო და 2015 წლის ნოემბერში დასრულდა. მასში ჩართული იყო გორის მუნიციპალიტეტის 8 სოფელი: შავშვები, ზერტი, მეჯვრისხევი, ახალდაბა, შინდისი, თყვიალი, ტირზნისი და ხიდისთავი. პროექტის მიზანი გახლდათ კონფლიქტი დაზარალებული მოზარდებისა და ახალგაზრდების სოციალური უნარების და კომპეტენციების განვითარება, ადგილობრივ თემში მათი მონაწილეობის წახალისება, სამოქალაქო ჩართულობის გაზრდა და ასევე სოციალური ინტეგრაციის მხარდაჭერა. პროექტის მონაწილე 3000-ზე მეტი იძულებით გადაადგილებული და სოციალურად დაუცველი მოზარდი სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის მიმდებარე სოფლებში ცხოვრობს. მე ვარ გვარცავ, სწავლობ მე-11 კლასში. როდესაც ეს პროექტი დაიწყო 2013 წელს, მე-9 კლასში ვიყავ. მე ვარ დავითი, მე-12 კლასის მოსწავლე და ამ პროექტში ჩართული ვარ პირველივე დღიდან. ჩემი სახელია ნინო, ვარ მე-12 კლასში. თუმცა როდესაც ეს პროექტი დაიწყო, მაშინ ვიყავი 10 კლასში. მე მქვია ჯიმი. როცა ცენტრმა აფხაზეთმა დაიწყო ჩვენ სკოლაში ეს პროექტი, მაშინ მე დიდი ენთუზიაზმით ჩავერთე მასში. პროექტი სარცი მდგომარეობდა იმაში, რომ შეიქმნა არაფორმალური განათლების 7 კლუბი თითოეულ სკოლაში, სადაც თავდაპირველად 8 მოსწავლე ვიყავით გაერთიანებული. ინტერესი იმდენად დიდი იყო, რომ მოგვიანებით მოზარდთა რიცხვი გაიზარდა, მაგალითად ზოგიერთ კლუბში 15-17 ბავშვიც იყო. მახსოვს ასეთი შემთხვევა, როდესაც ერთი გოგონა სხვა თემიდან სპეციალურად გადმოვიდა ჩვენ სკოლაში, რომ საკლუბო მუშაობაში მიეღო მონაწილეობა. მომიწია გადასვლა სხვა სკოლაში და რო გავიგე ეგ დიამასწავლებელი გვასწავლიდეთ ამ ბიოლოგიის კურსი არ იყო და ისე მომიდა დედაჩემთან ტირილი დავიწყე, რომ აქეთ გადმოსვლა მინდა მეთქი და გადმოვედი. თითოეულ კლუბს ჰქონდა სამთვიანი ციკლი. ამას საშუალება მისცა ბავშვებს, რომ რამოდენიმე კლუბში მიეღოთ მონაწილეობა. კლუბები იყო ისეთ საგნებში, როგორიცაა ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია, მათემატიკა. ასევე იყო გარემოს დაცვის, სამოქალაქო განათლების და ჯანსაღი ცხოვრების წესის კლუბები. ცენტრმა აფხაზეთმა თითოეულ სკოლაში, სადაც განხორციელდა ეს პროექტი, რეაბილიტაცია ჩაუტარა ერთ საკლასო ოთახს. სწორედ ამ ოთახებში იმართებოდა ჩვენი საკლუბო მეცადინეობები. აგრეთვე მოხდა ამ ოთახების აღჭურვა ავეჯით, ლაბორატორიული ხელსაწყოებით და სხვადასხვა ლიტერატურით.
მოსწავლეებს მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებების მიმართ ნაკლები ინტერესი აქვთ. დონორის მხარდაჭერით კი საქველმოქმედო ჰუმანიტარულ ცენტრ აფხაზეთს საჯარო სკოლებში ზუსტი მეცნიერებების პოპულარიზაციისა და არაფორმალური განათლების მეთოდების გამოყენების შესაძლებლობა მიეცა. პროექტის მონაწილე სკოლების უმრავლესობას არ ჰქონდა საჭირო ლაბორატორიული აღჭურვილობა, ხოლო პედაგოგების ნაწილს ტექნიკური საგნების სწავლების თანამედროვე მიდგომებზე ხელი არ მიუწვდებოდათ. სწორედ ამიტომ აუცილებელი გახდა საჯარო სკოლებში საგანმანათლებლო მიმართულებების პროექტების პოპულარიზაცია და არაფორმალური განათლების ხელშეწყობა. სიმართლე გითხრათ, თავიდან არ ვიცოდით, რას ნიშნავდა არაფორმალური განათლება. Da ramodeni memostavle amis gamo skeptikurad iqo ganqobili, magram rodesats daiqo metsadineobebi zalyan gaqvitatsada gvinoda ditkhans gagzelebulot. Es ertpirovani sagakotilo protsesi boshobs namdulat bezrdeba da ayak zalyan srul mashis egi realizatsias boshobi aqdenen aruzet boshobs gakotilis momzadeba pasokhi kulebit shepaseba arian zalyan tavis uplebi და ყველა მეცადინეობაზე მე ვცდილობ, რომ 2-3 სახალისო ექსპერიმენტი ფიზიკიდან მოჩვენო და იმდენად მოსწონთ ეს ყველაფერი ბავშვებს, რომ სიხარულით მოდიან ყოველი კლუბის მეცადინეობაზე. კი არა, მე აქდან აქ ექსპერიმენტებს ოჯახის წევრებს უტარებენ. მე ბავშვობიდანვე მიყვარს მათემატიკა და ეს კლუბის მუშაობა დამეხმარა იმაში, რომ შემდეგ გადავწყვიტე ჩემი პროფესია დამერჩია მათემატიკა. საერთოდ მათემატიკასა და ტექნიკურ საგნებში გოგონებს ნაკლებად აქვთ ინტერესი, მაგრამ როდესაც ეს პროექტი დაიწყო, გოგონებმა უფრო მეტი ინტერესი გამოიჩინეს ვიდრე ბიჭებმა. ვიცი უკვე როგორ უნდა მომხმარო მიკროსკოპი და მომზადო პრეპარატი, გამოვიყენო კომპიუტერში ეს ყველაფერი. კლუბური მუშაობების შედეგად მიღებულ ცოდნას ჩვენ ვუზიარებთ სხვა სკოლის მოსწავლეებსაც. ამის კარგი საშუალება იყო კონფერენციები, რომლებიც ტარდებოდა ყველა საკლუბო მიმართულებით. მე განსაკუთრებით დამამახსოვრდა ის კონფერენცია, როდესაც 8 თემის წარმომადგენლები ვიყავით და გავაკეთეთ მოხსენება სვეტი ცხოველზე. ოღონდ ამ საკითხს მიუდექით არა ისტორიული კუთხით, არამედ მათემატიკური კუთხით, ინჟინერის განხრით. მე ქიმიის კლუბიდან გადავინაცვლი მათემატიკის კლუბში. ამ მათემატიკის კლუბში მიმდინარეობს ძალიან საინტერესო კვლევები, ასევე არის ხშირად სხვადასხვა ადგილებში გასვლა და ვაცნობთ ჩვენს მუშაობას სხვადასხვა ადამიანებს და სხვადასხვა სკოლებს. კლუბურ მეცადინეობას ჰქონდა სახალისო ფორმა, სხვადასხვა ენერგიაიზერების სახით, რომლებიც ჩვენ ჰქონდა 5 წუთის განმავლობაში დაძაბული მეცადინეობის განტვირთვისთვის. და საბუნების მეტყველო საგნების კლუბებში. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენთვის ხშირად ეწყობოდა გასვლები დედაქალაქის უმაღლეს სასწავლებლებში. მე დაამახსოვრდა ვიზიტი აგრარულ უნივერსიტეტში, სადაც დავათვალიერეთ ქიმიისა და ფიზიკის ლაბორატორიები. სტუდენტებმა ჩაგვიტარეს ცდები, მოგვიყვნენ სტუდენტური ცხოვრების შესახებ. აგრეთვე დავათვალიერეთ კულინარიული ლაბორატორია. გარემოს დაცვის კლუბის წევრი ვიყავი. ეს არის კომპოსტი, რომელიც მე გავაკეთე, ამის შესახებ უფროსებას არიქებდნენ და შემდეგ გაუზიარა ჩემი ცოტა. კიდევ განსაკუთრებით დამამახსოვრდა ისეთი აქტივობა, როგორიცაა ძველი საბურავების შეგროვება. მოგეხსენებათ, არის ისეთი ტრადიცია, როცა საბურავებს წოვენ ჭიაკოკონობაზე. ეს აბრინძურებს გარემოს. ჩვენ შევაგროვეთ ძველი საბურავები და გამოვიყენეთ სკოლის ეზოს გასალამაზებლად. შევღებეთ და ჩავიგეთ შეყვავილები. საერთოდ გარემოს დაცვის კლუბმა და ჯანსაღი წესის ცხოვრების კლუბებმა უამრავი აქტივობები ჩაატარეს. ეს იყო საველე გასვლები, ვიქტორინები, ექსკურსიები, ბანაკები, თემატური აქტივობები. მარტი არის წლის დაცვის საერთაშორისო დღე. ჩვენ მე ვარ ლაშა ლაგურაშვილი, ჯანსაღი ცხოვრების წესის კლუბის წევრი. გამოვიდით იმისათვის, რომ დავასუფთავოთ მდინარე ლიახვის სანაპიროს და გარკვეული ნაწილი, რათა დავანახოთ ხალხს, რომ არ შეიძლება წყლის დაბინძურება და უნდა მოუწოდოთ წყალს. თვითონ ასეთი აქტივობა აღმოჩნდილია ფოტოზე, ზოგი ვიდეოზე. ამ აქტივობებს ვიღებთ ბავშვები და შემდეგ ერთმანეთს უზიარებთ სოციალური ქსელის მეშვეობით.
რაჭახება სპორტულ აქტივობებს ჩატარდა უამრავი ტურნირი სხვადასხვა სკოლებს შორის, ისეთ სახეობებში როგორებიცაა ველოსპორტი, ფრენბურთი და ფეხბურთი გოგოებს შორის. თითოეული ტურნირი ჩვენთვის ნამდვილი დღესასწაული გახლდათ. სამოქალაქო განათლება იძლევა საშუალებას, რომ მოზარდები უფრო აქტიურად იყვნენ ჩართული სამოქალაქო პროცესებში, უფრო ინტეგრირებულნი საზოგადოებაში. ჩატარდა ისეთი აქტივობები, როგორიცაა შეხვედრა მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან, კინოდისკუსიები, ექსკურსია დედაქალაქის მუზეუმებში და საგზაო უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ღონისძიებები. მე დღეს აქტიურად ვარ ჩაბმული ჩემი თემის ცხოვრებაში და ამის საშუალება ცენტრ აფხაზეთმა მომცა. პროექტის განმავლობაში 80 პედაგოგმა გაიარა გადამზადება არამხოლოდ საგნობრივი მიმართულებით, არამედ არაფორმალური განათლების სასკოლო კლუბების მართვის სპეციფიკით, რაც მათ მთელი ამ დროის განმავლობაში ეხმარებოდა საკლუბო მუშაობების ეფექტურად წარმართვაში. უამრავ პროექტში მიიღეს ბავშვებმა მონაწილეობა, რამოდენიმე პროექტში გაიმარჯვეს კიდევაც და მოიტანეს გრანტი. ამ გრანტის შედეგად ის ასევე რესურსი იქნა შემოტანილი სკოლაში, რომელიც სკოლას რჩება და ის მომავალთაობებსაც გამოადგებათ. ცენტრმა აფხაზეთმა ჩვენი ცხოვრება და სწავლა უფრო საინტერესო გახადა. აი გავიდა ორი წელი და დღევანდელი გადმოსახედიდან რომ ვფიქრდები, ხვდები თუ როგორ გავიზარდე მე როგორც პიროვნება. მე ძალიან მიხარია რომ მომეცა შანსი მონაწილეობა მიიღო ამ პროექტში. პროექტის დასაწყისში დავწერე ჩემი მოლოდინები ფურცელზე და ახლა რომ გადავხედე თამამად შემიძლია ვთქვა რომ ისინი 100%-ით გამართლდა. ძალიან კარგი, აი მართლა კარგი ვიდეო იყო, აქ ასახური იყო ის პროექტი, რომელიც ეხებოდა ახალგაზრდებს, მაგრამ სანამ აი განხორციელებულ პროექტებზე გადავიდოდეთ, ციალა მე მინდა კითხო მიმდინარე პროექტებზე, რომელსაც ფონდი აფხაზეთი დღევანდელ დღეს ამ წუთში ახორციელებს ჩვენს რეგიონში. კარგით, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა გიხდით სტუდიაში მოწვევისათვის და საშუალებისთვის წარმოადგინოთ ჩვენ მიმდინარე პროექტები და არამხოლოდ მიმდინარე პროექტები. ორიოდე სიტყვით ჩვენი ორგანიზაციის შესახებაც მოგახსენებთ. საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი არის ადგილობრივი არაკომერციული ორგანიზაცია სამოქალაქო, რომელიც 1995 წლიდან მოღვაწეობს საქართველოში. ორგანიზაციის მისია არის კონფლიქტის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის ეკონომიკური სოციალური ინტეგრაცია და საარსებო წყაროების ასე ვთქვათ ხელშეწყობა. ორგანიზაციას აქვს 4 ძირითადი მიმართულება პროგრამული და 4-ის გაგაცნობთ, იმიტომ რომ ამ ქოლგის ქვეშ ხორციელდება ძირითადად ჩვენთან პროექტები. ესენი არის ახალგაზრდების დაცვა და განვითარება მოზარდების, მეორე მიმართულება ეს არის თემის განვითარება და ადვოკატირება, მესამე მიმართულება არის საარსებო წყაროების ხელშეწყობა და ეკონომიკური განვითარება და მეოთხე არის მშვიდობის მშენებლობა, ანუ ნდობის აღდგენა. რა შეეხება მიმდინარე პროექტებს, საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთს დღეს ან 2018 წელს აქვს 5 მიმდინარე პროექტი და შეგვიძლია ამასთან დაკავშირებით ასე ვთქვათ მცირედი ინფორმაცია მოგაწოდოთ დიახ პროექტებთან მიმართებაში. ერთ-ერთი პროექტი არის განათლება რეინტეგრაციისთვის გზა საზოგადოებაში დასაბრუნებლად, საკმაოდ აქტიურ ფაზაში არის ეს პროექტი და ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვისაც. პროექტის დონორი ორგანიზაცია არის ევროკავშირი, ახორციელებს ASB, განმახორციელები ორგანიზაცია არის არბაიტერ სამართათა ბუნდი საქართველო, რომლის პარტნიორები ვართ ჩვენ, საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი და CSRDG, ესეთი ორგანიზაცია არის სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი. ეს გულისხმობს ეს პროექტი კონკრეტულად. დიახ, კონკრეტულად მოგახსენებთ.
პროექტის მიზანი არის კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაცია და დასაქმებაში ხელშეწყობა. ანუ კანონთან კონფლიქტში მყოფი პირებში ვინ იგულისხმება, ვინც დასამართლებელია თუ ვინც მოგახსენებ. ანუ სამი კატეგორიის ბენეფიციარები არიან ადამიანები, რომლებიც ეხლა იხდიან ჯავს, ანუ ეს პროექტი მუშაობს ციხეშიც, ადამიანები, რომლებიც არიან ყოფილი მსჯავრდებულები, ანუ დაამთავრდათ სასჯელი და დღეს ჩვენთან ამ საზოგადოებაში ცხოვრობენ და ადამიანები, რომელსაც აქვთ მოქმედი პირობითი მსჯავრი. ანუ პირობითი მსჯავრდებულები. მათთვის პროგრამას აქვს მრავალმხრივი შეთავაზება და შეგვიძლია ამაზეც გავამახვილოთ ყურადღება. ერთ-ერთი ეს საინტერესო ბევრი ადამიანისთვის, რომელიც ეხლა გვისმენს და შეიძლება ნამდვილად, იმიტომ რომ ეხა იწყება მეორე ფაზა გრანტების და ალბათ დაინტერესებულ ადამიანებს შეუძლიათ მოგმართოთ ჩვენ რეგიონალურ ოფისებს და მიიღოთ ამ პროექტიდან სარგებელი. პროექტს აქვს ერთ-ერთი მიმართულება გრანტების კომპონენტი, ანუ სამიზნე ჯგუფის ბენეფიციარებს შეუძლიათ გრანტებით ისარგებლონ. გრანტები სამგვარი არის. არის 400 ევროს ეკვივალენტი ლარში გრანტის მოცულობა. ადამიანებს ამ კუთხით, ასე ვთქვათ, ადამიანებს შესაძლებლობა აქვთ გაიარონ სტაჟირება და ორგანიზაციამ გადასცეთ მათ მიზნობრივი ხელსაწყოები შემდგომ თვით დასაქმების მიზნით. ანუ სამუშაო ინსტრუმენტები თავისი მცირე წარმოების ან ბიზნესის გასაძლებლად, უფრო დასაწყებად ალბათ, ან გასავითარებლად შესაძლებელია. მეორე ტიპის გრანტი ეს არის 1200 ევროს ეკვივალენტი ლარში, ანუ მიზნობრივ ჯგუფს აქვს საშუალება დაიწყოს ან განავითაროს რაიმე საქმიანობა ტიპის საქმიანობა. და მესამე მიზნობრივი გრანტი არის 3000 ევროს ეკვივალენტი ლარში. ამ ტიპის გრანტის მიზნობრიობა არის უკვე არსებული, ან ძირთად უფრო არსებული საწარმოს გაფართოება. და წინა ორისგან განსხვავებით, ამ ტიპის, ასე ვთქვათ, მიზნობრივ ჯგუფს ვალდებულება აქვს დაასაქმოს მინიმუმ ერთი ადამიანი. პროექტი საშუალოდ 10 ასეთ გრანტს გასცემს და ეყოლება ასევე 10 ასეთი დასაქმებული, რაც შეეხება 1200-იან ევროს გრანტს 50 ასე ვთქვათ მოცულობით გასცემს და იარაღების შესყიდვა მოხდება 75 ერთეულის. და ეს გურისა და გორის რაიონებზე ვრცელდება თუ აი არის? და ეს არის საქართველოს მასშტაბით, ცოტა გამიჭერდება ეხლა მცალად მარტო შიდა ქართზე ფოკუსირება, იმიტომ რომ პროექტი მიმდინარე არის, პირველი ეტაპი ჩამთავრებული არის საქართველოს მასშტაბით და იწყება ეხლა სწორედ მეორე ეტაპი, ანუ მეორე ნაკადის მიღება და კიდევ აქვს ასე ვთქვათ საშუალება მიზნობრივ ჯგუფს ისარგებლოს ამ გრანტით მიიღონ სარგებელი. გარდა ამისა, ვახსენე რომ ეს პროექტი მიმდინარეობს ციხეებშიც, ანუ შეიქმნება 5 სასწავლო პროგრამა. განხორციელდება ციხეებში ამ პროგრამის სწავლება, რათა შემდგომში, როდესაც მსჯავრი დაუმთავრდება ადამიანს და დაბრუნდება საზოგადოებაში, მას მიეცეს საშუალება თავისი, ასე ვთქვათ, იდეების განხორციელების აი ამ კონკრეტულ პროექტში. ეს პროექტი ამის საშუალებას მისცემს, რადგან 2020 წლამდე არის აღნიშნული პროექტი და ვფიქრობთ, რომ ბევრი ადამიანი შეძლებს ამ პროექტის საშუალებას. ანუ კონკრეტულ პროფესიას ეუფლება. დიახ, დღეს მონაცემებით ერთი პროგრამა არის უკვე შემუშავებული, ეს იყო ტყავის ნაკეთობების დამუშავება, 4 კიდევ შემუშავდება პროექტის განმავლობაში და ასე ვთქვათ, გაკეთდება ამის სწავლება. და ეს ადამიანები თავის დაუფლებული პროფესიით შემდგომში შეძლებენ თავად ამ პროექტის და არამხოლოდ ამ პროექტის ფარგლებში გრანტის მიღებას და სარგებლის, ასე ვთქვათ, გასა საკუთარი ოჯახებისთვის. ჩვენ საზოგადოებაში ისეთი კლიშეა რაღაც, რომ აი თუ ადამიანი ციხეში მოხვდა, ის საზოგადოებისგან გარიყულია და მისი რეინტეგრაცია და რეტვენს სრულფებია საზოგადოების წევრად გახდომა ძალიან მნიშვნელოვანია და ეს პროექტი ამას. ნამდვილად ესე არის, პროექტი სწორედ ამას ითვალისწინებს და ამისთვის მომზადდება ასევე სოციალური კამპანია, ანუ ვიდეო რგოლები სწორედ აი ამ კუთხით მათი ინტეგრაციისთვის საზოგადოებაში და აი ამ ასე ვთქვათ იდეა ფიქსიც დასამსხვრევად. ძალიან კარგი პროექტია, წარმატებას გისურვებთ აი შემდგომ პროექტებზე რას გეტყვით. კარგით, ერთ-ერთი ასეთი პროექტი არის მეორე პროექტი, რომელსაც ცენტრი აფხაზეთი ახორციელებს შიდა ქართლში მოწყვეტი მოზარდების საზოგადოების სრულფასოვანი წლებად ჩამოყალიბება. ესე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, იმიტომ რომ ახალგაზრდებს ეხმაურება. კერძოდ კი სახელმწიფო ზრუნვის მყოფ ბავშვებზე, ესენი არიან როგორც ბავშვთა სახლში აღსაზრდელები, ასევე მინდობით აღსაზრდელში მყოფი ახალგაზრდები. ვიცით, რომ დღეს რთული არის ამ ახალგაზრდებისთვის, როდესაც 18 წელი შეუსრულდებათ, ისინი ტოვებენ, ვიცით, ბავშვთა სახლებსაც, ზრუნვას მოკლებულები რჩებიან, სამსახურის მოძიება და ეკონომიკური შემოსავლის მიღება. ამრიგად პროექტმა გაითვალისწინა ამ პროექტში
ეს ასე ვთქვათ პრობლემის აღმოფხვრა დაისახა მიზნად. პროექტი განხორციელების მანძილზე 6 სოციალურ საწარმოს დააფუძნებს, მათ შორის 2 იქნება შიდა ქართლში. სოციალური საწარმოები პირდაპირ მიზნობრივად მიმართული იქნება აი ამოწყოდი ბავშვების შემდგომ სტაჟირებაზე და დასაქმებაზე. აი სოციალურ საწარმოში რას გულისხმობთ, ეხლა რა სტატუსი აქვს ამ სოციალურ საწარმოში? სოციალურ საწარმო მოგებაზე ორიენტირებული საწარმო შესაძლოა იყოს ან სერვისის მიწოდებელი შესაძლოა იყოს, მაგრამ ვიცით რომ სოციალური საწარმო ჩვეულებრივ საწარმოსგან რაღაცა სპეციფიკებით განსხვავდება. მოგების განაწილებაზე არის ძირითადად, თუმცა სამწუხაროდ დღესდღეობით ჩვენი კანონმდებლობა ესეთ ცნებას არ ცნობს და ვიმედოვნებთ რომ ახლოს პერიოდში სოციალურ საწარმოებზე რაღაცა განსხვავებული დაბეგრვის მექანიზმები მაინც შეიმუშავება, რათა მოტივაცია ქონდეთ ამ ასე ვთქვათ საწარმოებს აი ამ კუთხით გააკეთონ სოციალური საწარმოები. რა თქმა უნდა სოციალური საწარმო ასევე უნდა ეხმიანებოდეს თემში არსებულ პრობლემის მოგვარებასაც. ამ კუთხით ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის დღეს ჩვენ. რა თანხები არის გათვალისწინებული ესეთ სოციალურ საწარმოებში? თითოეულ სოციალურ საწარმოს შექმნისათვის 15000 ევრო არის გამოყოფილი. შესაძლებელია ამ თანხის ფარგლებში ასეთ საწარმოს დაფუძნება. შიდა ქართლში პირველი ეტაპი უკვე შერჩევის ეტაპზე არის, ანუ მომავალ წელს კიდევ ერთი სოციალური საწარმო დაფუძნდება. ამ პროექტის ფარგლებში 115 ბავშვი მიიღებს ამ პროექტიდან სარგებელს. ისინი გაივლიან სოციალური ტიპის უნარჩვევებს, როგორც არის კონფლიქტების მართვა, ეფექტური კომუნიკაცია, ისინი მეტნაკლებად რთული ქცევის ჯგუფში არიან გაერთიანებულები ეს ბავშვები. გარდა ამისა 92 ბავშვი გაივლის სტაჟირებას, როგორც პროექტით გათვალისწინებულ სოციალურ საწარმოებში, ასევე სხვა ტიპის საწარმოებში, მათგან 15 ამავე საწარმოებში დასაქმდება, 20 დასაქმდება სხვა ტიპის საწარმოებში, ამას ორგანიზაცია ხელშეუწყობს ამ ტიპის საწარმოებს. ბავშვი დასაქმდება ხოშრომის ექსპლუატაციის მხრივ რაღაც შეიძლება ხო არის? ვახსენე რომ 18 პლუსი, ანუ ის ბავშვები, რომლებიც დატოვებენ ბავშვთა სახლებს და მინდობით აღს და ასე ვთქვათ ამის საშუალებას მისცემს. ფოთ შესწავლილი აქვს ეს ტიპი ბენეფიციარები რამდენი ასე? რა თქმა უნდა, ორგანიზაცია დროთ თანამშრომლობს სოციალური მომსახურების სააგენტოდან, როდესაც პროექტი იწერებოდა, სწორედ აი ამ რაოდენობრივ მაჩვენებლებზე დაყრდნობით დაიწერა ეს პროექტი. შიდა ქართლში პროექტს განმახორციელებელი ყავს ორგანიზაცია ბილიკი, ესეც საქართველოს მასშტაბით სამ რეგიონში ხორციელდება და Divine Child-ი არის მცხეთა მთიანეთში, კახეთში, უშუალოდ საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი ახორციელებს. ჯერჯერობით ეს საწარმოები არ არის შექმნილი თუ იგივე? კახეთში ერთი არის შექმნილი, შიდა ქართლში უკვე შერჩევის პროცესი დასრულებულია, თითქმის შეიძლება ბაიტკოს დანარჩენი უკვე მომავალ წელს მოხდება აი ამ საწარმოების დაფინანსება. ეს ეს გრძელვადიანი პროექტი არის და 2020 წლამდე გაგრძელდება ეს პროექტი. შეგვიძლია ასევე მესამე პროექტზე ვისაუბროთ. ხუთი პროექტი გვაქვს მიმდინარე. მესამე პროექტი არის სამართლიანი საზოგადოებისკენ. ამ შემთხვევაში დონორი არის სისუ, ეს არის აღმოსავლეთ სამეზობლო სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ფონდი. პროექტი უფრო თემის განვითარებაზეა ორიენტირებული, განსაკუთრებით დევნილთა, ასე ვთქვათ, პრობლემებზე და ადვოკატირებაზეა მიმართული. 20 დევნილთა ჩასახლებაში პროექტმა უზრუნველყო სათემო ორგანიზაციებისთვის იურიდიული კონსულტაციების მიწოდება, პრობლემების იდენტიფიცირებაში, ასე ვთქვათ, მრავალი სახის ტრენინგები ჩაუტარდათ მათ, გამოკვეთეს ორი ძირითადი, ასე ვთქვათ, პრობლემა, რაზეც ახლა ასე ვთქვათ, ჩართულებიანი ადვოკატირების პროცესში. ერთ-ერთი არის დევნილთა მოსახლეობისთვის სოციალური ცენტრების, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომობა, ერთი საკითხი ეს არის და მეორე არის შიდა გზების მოუწესრიგებლობა, არხების მოუწესრიგებლობა. დიახ, ამ ორ თემაზე აკეთებს, ასე ვთქვათ, ადვოკატირების კამპანიას აღნიშნული პროექტი. ანუ ადვოკატირების კომპანია რა უშუალო დახმარებას გულისხმობს თუ რაღაც მიზნობრივი მიმართულების მიცემას, დაწყებული ასე ვთქვით პრობლემის ასე ვთქვათ დახარისხებიდან დასრულებული ვთქვათ მიზნობრივ ჯგუფებამდე შუამდგომლობის გაწევა, კონსულტირება, ანუ მთლიანი პროცესში დახმარება იგულისხმება. ძალიან კარგი. გვაქვს ასევე მეოთხე პროექტი, ახალი პროექტი არის და სრულ ახლახანს დაიწყო მარტში. ეს არის პარტნიორობა ჩართულობის პოლიტიკის შესაქმნელად, 4-წლიანი პროექტია და ასეც ევროკავშირის დაფინანსებით განხორციელდება მთელი საქართველოს მასშტაბით. განმახორციელებელი იქნება აქაც ASB, ანუ არბაიტერ სამარიტელთა ბუნდი საქართველო, CHCA, ანუ საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი, 7 რეგიონს დაფარავს, მათ შორის იქნება შიდა ქართლი და კახეთის რეგიონალ განვითარების ფონდი, ძირითადად ფოკუსირებული იქნება აღმოსავლეთ საქართველოს კახეთის მხარეს სამ რეგიონში.
პროექტის მიზანი ამ შემთხვევაში იქნება სოციალური მომსახურების ხელმისაწვდომობის, ასე ვთქვათ, გაზრდა მოსახლეობისთვის, სამოქალაქო საზოგადოების, ასე ვთქვათ, აქტიურობით, სოციალური პოლიტიკის შემუშავებაში, განხორციელებაში და მონიტორინგის გაწევა იგულისხმება ძირითადად. აღნიშნული პროექტის ფარგლებშიც იგეგმება სოციალური საწარმოების დაფუძნება, 10 სოციალური საწარმო დაფუძნდება. აქაც საშუალოდ 15,000 ევროს ეკვივალენტი ლარში იგულისხმება თითოეულ სოციალურ საწარმოს დაფუძნებისათვის. მათ შორის იქნება, რა თქმა უნდა, შიდა ქართლში ასეთი საწარმო დაფუძნებული. ასევე პროექტის ფარგლებში იგეგმება 10 ადვოკატირების კამპანიის დაფინანსება და ამ სერვისითაც შეუძლია, ასე ვთქვათ, სამოქალაქო ორგანიზაციებს მიიღონ მონაწილეობა, რომლებიც უშუალოდ ფოკუსირებულები იქნებიან სოციალური სერვისებზე ან მიწოდებაზე ადვოკატირების გაძლიერების კუთხით. ასევე ამ პროექტის ფარგლებში ორგანიზაცია გეგმავს ქსელის გაფართოებას, რომელიც წინა პროექტებში განვით, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული ქსელი არის. ეს არის კი, ახლა ზუსტად რომ ვთქვათ, ეს არის ზრუნვაზე ორიენტირებული ორგანიზაციები არიან მასში გაერთიანებული, მაგრამ არის დასავლეთ საქართველოში ეს ქსელი. და პროექტი, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს უკვე აღმოსავლეთ საქართველოში მსგავსი ორგანიზაციების ჩართულობას, რომლებიც შემდგომში იქნებიან სოციალურ სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, გააკონტროლებენ სოციალური ვალდებულების შესრულების კუთხით, ანუ გაკეთდება სოციალური პროექტების, ასე ვთქვათ, ბიუჯეტირების მონიტორინგიც, როგორც ადგილობრივ, ასევე ეროვნულ დონეზე. კარგი, ამ კვლევის შედეგები თუ ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი იქნება, ძალიან კარგი. ნამდვილად იქნება. რამდენად ეფექტურია სახელმწიფო? დიახ, როგორც ვთქვი, პროექტი მარტში დაიწყო, ჯერ გაცნობიტი ხასიათი შეხოთრები არის ამ ეტაპზე, პროექტი 4-წლიანია და პროექტის დასასრულამდე ჩვენ მოხარულები ვიქნებით, გაგიზიაროთ ყველა ის სიახლე, რაც კი პროექტი, რა პროდუქციას კი პროექტი დადებს აი ამ კონკრეტული პროექტის განმავლობაში. გოქს მეხუთე პროექტიც, ამაზეც ვისაუბრებ. ეს არის სოციალური დაცვის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობის გაძლიერება სტრატეგიურ დიალოგში საქართველოში. ევროკავშირის პროექტი არის და ჩეხეთის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა სამინისტროს დაფინანსებით ხორციელდება. განმახორციელებელი არის ფინი, ეს People in Need, ადამიანი გაჭირვებაში ორგანიზაცია. ამ კონკრეტულ პროექტში შიდა ქართლში პარტნიორობას მას საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი უწევს. პროექტის ასევე მიზანი ახავს სოციალური ბიუჯეტის მონიტორინგს, მათ ჩართულობას, ხარვეზების შესწავლას, რეკომენდაციების დადებას და ასე შემდეგ. ასევე შექმნილი არის მართველი საბჭო, რომელიც სწორედ მუშაობს აი ამ დოკუმენტების, ასე ვთქვათ, შექმნაზე და რეკომენდაციებზე. და ამ კუთხით ჩვენც მჭიდროდ ვართ ჩართულები ამ ორგანიზაციასთან ერთად აღნიშნული პროექტის განხორციელებაში. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ქონიათ, ძალიან აუცილებელი, აქტუალური, მინდა გითხრათ, რომელიც აი ჰუმანიტარული, ეს სოციალურ სფეროს ძალიან ისე აშკარად ეხება და მისასალმებელია ყველაფერი. მე წარმატებებს გისურვებ ნამდვილად და ესე ჩართულობა, ესეთი აქტიურობა ბევრ ორგანიზაციას არ აქვს და აი თქვენი ორგანიზაცია მართლა ჩვენს რეგიონში ძალიან ფართო პროექტებით არის წარმოდგენილი, რომელიც მართლა მისასალმებელია. ასევე აი მე როგორც ვიცი, თქვენ ახალი ორგანიზაცია არა ხართ, და წლების განმავლობაში, განსაკუთრებით 2008 წლის შემდგომ, ძალიან ბევრი პროექტი გაქვთ ჩვენს რეგიონში განხორციელებული, როგორც ქალაქ გორში, ასევე განსაკუთრებით დევნილთა ჩასახლებებში, მათ შორის კონფლიქტის პირა სოფლებში, ამ ოკუპირებულ ტერიტორიასთან მოსაზღვრე სოფლებში, ანუ ყველაზე აი ესეთი გაჭირვებული მოსახლეობასთან გაქვთ შეხება, რომელსაც მართლა პირველ რიგში სჭირდება დახმარება. და ახლა უახლოეს აი 2 წელიწადში ესეთი რა პროექტები გაქვთ განხორციელებული და პირველში მინდა ძალიან კითხო იმ პროექტზე, რომელიც ახალგაზრდებს ეხებოდა კონფლიქტის პირა სოფლებში, რომლის ვიდეოც ჩვენ ვაჩვენეთ ახლახანს, ამაზე რას გვეტყვი, რას გულისხმობდა ეს პროექტი? კარგით, კონკრეტულად მართალი ბრძანდებით, ჩვენი ორგანიზაცია შიდა ქართლში 2007 წლიდან მუშაობს და უამრავი პროექტი განხორციელებია, ალბათ მათი ჩამოთვლა რაღაც შევაწყენთ მსმენელს. უმჯობესია უახლოესი 2 წლის პროექტები განვიხილოთ, მათ შორის არის ის დიდი პროექტი, რომელიც შესაძლებ ვიდეო რგოლს გავიდა, ეს არის ახალგაზრდების ჩართულობა და განვითარება. ორგანიზაციის დონორი იყო USAID, UNICEF-ის, ასე ვთქვათ, დანაფინანსებით განხორციელდა. საკმაოდ მასშტაბური და დიდი პროექტი იყო თავისი მოცულობით, იმიტომ რომ 2600-მდე ბენეფიციარი მოიცვა თავის თავში ამ პროექტმა. შიდა ქართლის 8 სოფელში განხორციელდა. პროექტი ითვალისწინებდა სკოლებთან მჭიდრო თანამშრომლობას, ანუ სკოლებში შეიქმნა
არაფორმალური განათლების ბაზა, ანუ ოთახები, ასე ვთქვათ, აღიჭურვა ტექნიკურად, მატერიალურად, მოხდა პედაგოგების გადამზადება, მიმდინარეობდა საკლუბო სამუშაოები, ახალგაზრდების დიდი ნაწილი ჩართულიყო ამ ტიპის საკლუბო საქმიანობებში. მათ გადაეცათ ინვენტარი, ერთ-ერთი ასეთი მიღწევა იყო სმარტაპები, გადავეცით მათ ჩვენ ამ პროექტის განმავლობაში. ანუ მოსწავლეებს აქვთ თანამედროვე ტექნოლოგიებთან შეხება დღეს ამ რვა სოფელში. ინტერნეტით თუ? იცით რა, არ მაქვს სამწუხაროდ ამაზე ინფორმაცია, სავარაუდოდ უნდა ქონდეთ. კი, იმიტომ რომ ოთახები აღიჭურვა ყველანაირად, ჩვენ ამას გარდა ლეპტოპები, პრინტერები, ყველა ტექნიკური ბაზა შევქმნით იმ ბავშვებს. დღეს შეუძლიათ 2600-მდე ბენეფიციარი იყო, აქ ზუსტ იდენტიფიცირებას ვერ მოახდენ ბავშვი რამდენი იყო და პედაგოგი რამდენი იყო, მაგრამ საკმაოდ მასშტაბური პროექტი იყო, სამ წელს განმავლობაში მიმდინარეობდა და ასეთი კარგი პროდუქტები დაადო დღესდღეობით, დღესაც ფუნქციონირებენ იქ საკლუბო, ასე ვთქვათ, ოთახები და მოხარულები ვართ ამ პროექტის თანამონაწილეები, რომ ვიღავით. გორის რაიონის რამდენ სოფელში? 8 სოფელში ხორციელდებოდა, დიახ. კარგი პროექტი ყოფილა, მაგრამ ჩვენს მასალურ ეს უზრუნო ყოფას და მხარდაჭერას თუ გულისხმობდა უბრალოდ საქართველოს ცხოვრებ ახალგაზრდების ეზელები, იმიტომ რომ მოკლებული არიან ნამდვილად, იმიტომ რომ სოციალური მდგომარეობა ძალიან რთულია და მათ ჩვეულებს ელემენტარულად შეიძლება არ წაგთ იმის საშუალება, რომ უყიდონ. კი ბატონო, ნამდვილად ასეა. ტექნიკა თავის შვილებს. ძალიან კარგი, მასალმებელია, თუმცა თუ 3 წელს განმავლობაში ესეთი აქტიური პროექტი მიმდინარეობს. კი ბატონო, 3 წელს განმავლობაში იყო ეს პროექტი. აი შემდგომ ეს მსხვილ პროექტებზე მიგაკითხოთ და ჩვენი დროც იწოვება უკვე. კი ბატონო, რამოდენიმე პროექტს შევეხები მაშინ. ესენი არის შემოსავლის გენერირებისა და ბიზნეს ინიციატივების ხარდაჭერა, საკმაოდ ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება და წლები ამ კუთხით ვმუშაობთ, რა თქმა უნდა, ბოლო ორი წლის განმავლობაში. დონორი ამ შემთხვევაში იყო USAID NEO. ორი ფაზა განვახორციელეთ, ორი წლის მანძილზე საშუალოდ 600-ზე მეტმა ბენეფიციარმა მიიღო ამ პროექტი სარგებელი. სარგებელი რას გულისხმობდა? მათ მიეცათ საშუალება ესარგებლათ უპროცენტო სესხით, რომლის ფარგლებშიც მათ განახორციელეს თავისი ბიზნეს იდეები, ვაჭრობა, მომსახურება, წარმოება, სოფლის მეურნეობა, ნებისმიერი ტიპის ბიზნესის, ასე ვთქვათ, დაფინანსება მოხდა. ვთვლი, რომ საკმაოდ მასშტაბური და ცუდი წარმატებული პროექტი იყო ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან. ასევე მინდა ხაზი გაუსვა ერთ მსხვილ, ორ კიდევ ორ მსხვილ პროექტს. ესენი იყო ბინათმისეკუთრებთა მობინადრეთა ამხანაგობის შექმნა და განვითარება, ესე მათ შორის ქალაქ გორში? მათ შორის ქალაქ გორის დემნილთა ჩასახლებებში. დიახ, დემნილთა ჩასახლებებში 59 ამხანაგობობი და ცოტა ამხანაგობა შეიქმნა და ასევე მოვლა ექსპლუატაციის ჯგუფი პროექტის ფარგლებში. ეს ჩემებს ასაძლევს ახლა ეს ამხანაგობის შექმნა. აი ახლა გეტყვით რა კორპუსებში ხდება ამხანაგობის ჩამოყალიბება და იქ რაღაც მოწესრიგებას აქვს რაღაც პროექტები? ეს სპეციფიკური პროექტი იყო. ახლა გეტყვით რატომ ამ 59 ასე ვთქვათ ჩასახლებაში შეიქმნა მოვლა ექსპლუატაციის ჯგუფები. ხა ეს რას გულისხმობდა? ანუ ხელოსნები, რომლებმაც რაღაცა გარკვეული ხელობა იციან, მათ გადაეცათ ინვენტარი პროექტის ფარგლებში, რომლებიც დღემდე უზრუნველყოფენ აი ამ, ასე ვთქვათ, დასახლებების მოვლა ექსპლუატაციას საერთო სარგებლობაში არსებული, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტებზეა საუბარი, რაც შეიძლება საერთოდ შეიძლება იყოს შედუღების აპარატი, არ ვიცი, აი ხელსაწყოები, მთელი კომპლექსური, რომელიც ასე ვთქვათ, რომელსაც მოიხმართ. ეს საერთო სარგებლობისა უნდა იყოს ეს. ეს არის საერთო სარგებლობის და ემსახურება და ემსახურებოდეს დასახლებაში მაცხოვრებელ ადამიანს თუ დაჭირდა ეს ინსტრუმენტი შეუძლებელი. იცით როგორ არის ბატონკა, ხა ეს არის მათი წესდებით გაწერილი და სხვადასხვა რეგულაციებით დაარეგულირეს ეს თვითონ. ნაწილი უფასოდ ემსახურება, ნაწილი რაღაცა პროცენტული განაკვეთით, მაგრამ მთავარი მიზანი აქ ის არის, რომ ამ ხელოსნებსაც შეუძლიათ ამ ხელსაწყოების გამოყენება, რა თქმა უნდა, ჩასახლების გარეთ ამხანაგობისთვის რაღაცა გარკვეული სარგებლის მოტანის მიზნით. შიგნით უშუალოდ ამხანაგობაში? კი ბატონო, მათ რაც აქვთ საერთო სარგებლობის ნივთები, ვალდებულებაში აქვთ, რომ ეს უსასყიდლოდ უნდა გააკეთონ. და რა თანხის და მოცულობის ინვენტარი აქვს ეს საუბარი? ცოტა დეტალურად არ მახსოვს, მაგრამ იყო კომპლექსურად რაღაცა მსხვილი თანხები, რომლის ფარგლებში ესე გადაეცათ, ასე ვთქვათ, კომპლექტები ყველა ჩასახლებას, ამხანაგობის თავმჯდომარეები მართავდნენ დღემდე აი ამ აღჭურვილობას და ასე ვთქვათ, მატერიალურ ფასეულობას და ერთ პროექტზეც გავამახვილებ ყურადღებას და დავასრულებ ამით.
იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის. ეს არის სოციალური საწარმოები ძვლებით გადაადგილებო პირთათვის საქართველოში, PPRM-ის დაფინანსებით განხორციელდა ESP-სთან ერთად. შიდა ქართლში გაკეთდა 6 სოციალური საწარმო და იმიტომ არის მნიშვნელოვანი რა 6-ვე დღემდე ფუნქციონირებს და მუშაობს და ეს ჩვენთვის ძალიან სასიხარო და მისასალმებელი არის. 235 ბენეფიციარმა საწყის ეტაპზე მიიღო სარგებელი, მაგრამ რადგან ეს ასე ვთქვათ, საწარმოები დღემდე აგრძელებენ ფუნქციონებას, დარწმუნებულია ეს სიცხვი შეიცვლებოდა და სამწუხაროდ ამ ეტაპზე ამ ციფრის დაკონკრეტების საშუალება არ მაქვს. და აქ გასათვალისწინებელი და მნიშვნელოვანია ის, რომ ორ საწარმოს თანადაფინანსებაზე თავიდანვე გაფორმდა ადგილობრივ ხელისუფლებასთან მემორანდუმი და თანადაფინანსებით გააკეთა ეს პროექტი. შეიძლება ჩვენმა მოსახლეობამ არც სამისთაობაზე და პირს არ აქვს ინფორმაცია. კი ბატონო, შემიძლია გაგიზიაროთ ინფორმაცია. ერთ-ერთი საწარმო არის მოძრავი სახელოსნო. სახელები შეიძლება ზუსტად არ მახსოვდეს. ერთ-ერთი არის მოხსნა თავშესაფარი, ხუვათის თავშესაფარზე საუბარი, ასევე იქვე არის შინმოვლის სამსახური გაკეთებული, არის საბავშვო ბაღი ერთ-ერთი გაკეთებული, არის რძის ხუვათის თავშესაფარის ფარგლებში არის შინმოვლის სამსახური. შინმოვლის სამსახურიც ასევე ერთ-ერთი არის. თქვენი ეგიდით არის გაკეთებული ეს PPRM-ის დაფინანსებით. პროექტი განახორცა ESP-მ და პარტნიორობით საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთის სხვა შეხვედრის ამ საწარმოს დაფინანსება დღესაც გრძელდება სხვა შეხვედრის აი ბევრი კი ბატონო მიიღეს დაფინანსება წარმოადგენლებიც ეწევიან ხოლმე ხურვალეთის მუხუცთა თავშესაფარს და მართლა კარგი საქმეა ეს ნამდვილად ადგილებში არიან იქ მე როგორც ვიცი დაახლოებით 8 ადამიანი ადგილზე ცხოვრობს და დაახლოებით 20 მეტ ადამიანს შინმოვლის პროგრამით უწევენ დახმარებას. კი, ერთი და იგივე პროექტზე ვსაუბრობ ნამდვილად. ერგნეთში არის ერთის საწარმო გადამამუშავებელი, ესეთი სოციალური საწარმო. მაშინ არაფერი გამოჩნდა, მე მგონი 6-ვე ვთქვი. საკმაოდ ესეთი მასშტაბური და ფრთხილ წარმატებული პროექტია. იმ პროექტებსა შორის, რომელიც საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრმა აფხაზეთმა განახორციელა. ეს არის სახელოსნო, მოძრავი სახელოსნო. ეს არის ხრვალეთის მოხუცთა თავშესაფარი და შინმოვლის პროგრამა. შინმოვლის პროგრამა, საბავშვო ბაღი, ტყვიავის საკვირაო სკოლა, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სოციალურ დაუცველ ბავშვებზე არიან ორიენტირებული. სხვადასხვა ერთ-ერთი აღნიშნული საწარმო იყო მუნიციპალიტეტთან თანადაფინანსების იმორს შორის, რომელიც წელსაცალოდება თანადაფინანსებას, არაერთი გრანტი მიიღო სხვა დონორი ორგანიზაციებიდანაც. დავთვლი რომ მაინც წარმატებულია. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან საინტერესო. მოსი მადლობა. პროექტები გაქვთ, ძალიან საინტერესო საუბარი გქონდა. მე წარმატებებს გისურვებთ შემდგომში თქვენი საქმიანობის გაფართოების მხრივ და ბევრი ადამიანისთვის პრაქტიკული დახმარების გაწევას. იმედი გვაქვს. გისურვებთ, რაც თქვენთვისაც ძალიან კარგი იქნება და თქვენი საზოგადოებისთვის. ჩვენის გადაგვჭირდება დავემშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებელს. მადლობა მინდა მოგიხადოთ სტუდიაში მოგზანებისთვის, ამ თქვენი კარგი სასიკეთო საქმეებზე საუბრისთვის. დიდ მადლობა პატრიციმო ტელემაყურებლებო, მე კახატო ლიაშვილი ვარ, ჩვენი დღევანდელი სტუმარი იყო საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრ აფხაზეთის წარმომადგენელი ქალბატონი ცია და დარახველიც. კარგად ბრძანდებოდით. ნახვამდის.